Pualing, Tbilisi dənizinin yeni şəhəri, ekoloji təmiz mühitdə yaşa, qiymətin 10%-ni ödə və yeni mənzilə köç. Əlaqə nömrəsi 2-77-88-88. Ексклюзив радим Холоделит Електроникси. Леновос Йога планшети. Хута сормот стац храмет ларад. Акрипет сотна. Аристоник тавазобт италиури квабевис ойлазади да сортимент сакартвелоши. Италиури харисхи да дизайни, комфорти, симардиве, ухмауро мушаобис режими. Амкалаперс италиури аристонис централури гатвобис квабебик бирдебат. Аристони. Усаптхода саимедо арчеванит квени оджахис максималури комфортистис. Ვინ მომცამე ამის ბედი, ვინ რას მოგცემ ცხოვრებაში არაფერი მომიგია. ამოიღეს ფაზები შენი ლექსიკონიდან. მოდი ელიტ ელექტრონიკში და ნებისმიერი წვრილი საყოფაცხოვრებო ტექნიკის შეძენისას ამოიღე აი ასეთი ბილეთი. გარანტირებულად მომგებიანი ბილეთი, რომლითაც მიიღებ ფასდაგლებას, ან სულაც უფასოდ მიიღებ შენთვის სასურველ ნიშს, ან გახდები ავტომობილის მფლობელი. Vualing, Tbilisi dənizinin yeni şəhəri. Aslan dəldeyd. 10 illik kreditli əmək haqqı istinad olmadan. Əlaqə saxlayın. 277-88-88. Мсоплио лидери бренди 62-წლიანი გამოცდილებით დემირ დოკუმი წარმოგიდგენთ ყველაზე უსაფრთხო გაზზე მომუშავე წყალგამაცხელებლებს წვის დახურული კამერით. აირჩიეთ ერთადერთი წყალგამაცხელებელი საქართველოში, რომელიც მუშაობს non-tel 1 bar წყლის წნევაზე და იცხოვრეთ მშვიდად. დემირ დოკუმი. უსაფრთხო და საიმედო არჩევანი თქვენი ოჯახის მაქსიმალურ კომფორტისთვის. Эксклюзивурад მხოლოდ Elit Electronics-ში Dell-ის ბიზნეს სერიის ნოუთბუქი 1059 ლარად, ამერიკული ბრენდი, 3-წლიანი გარანტიით. Acrypet სოდნა. Ультратанаметрове, მრავალპროფილური, ISO სტანდარტის კლინიკა ენმედიციკ თავაზობთ სრულ ამბულატორიულ და ლაბორატორიულ მომსახურებას. Თვალის, ფარისებრი ჯირკვლისა და მუცლისყრუს ქირურგია, გინეკოლოგია, მამოლოგია და ენდოკრინოლოგიური სტაციონარი. Клиника Энмедици. Классикури медицина профессионализми და მრავალწლიანი გამოცდილება. Энергоэффектури, экологиურად უსაფრთხო, თანამედროვე ევროპული ტექნოლოგიებით პირველადი ბოჭკოსგან დამზადებული პოლიპროპილენის მილები ცხელი და ცივი წყლის მოხმარებისთვის. საქართველოში უმაღლეს ხარისხს საუკეთესო ფასად მხოლოდ Vespo გთავაზობთ. Vespo, უსაფრთხო და საიმედო არჩევანი თქვენი ოჯახის მაქსიმალური კომფორტისთვის. Холод Elite Electronics-ში. Huawei P9 Lite 629 ლარად, ხოლო საჩუქრად ყურსასმენი. Acrypet სოდნა. Vualing, Tbilisi dənizinin yeni şəhəri. Yeni, optimal planlaşdırılmış 1, 2 və 3 otaqlı mənzillər. Əlaqə nömrəsi 2-77-88-88. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მაჟორიტარობის კანდიდატები თამაზ ნავერიანი და რუსლან გაჯიევი სხვა აქტივისტებთან ერთად მარნეულის კულტურის სახლში მარნეულის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლის დირექტორებს და მასწავლებლებს შეხვდნენ. კანდიდატებმა გამარჯვების შემთხვევაში განსახორციელებელ პროექტებზე და საარჩევნო პროგრამაზე ისაუბრეს. ჩვენ შევხვდით ჩვენი საზოგადოების ყველაზე დაფასებულ ნაწილს. ჩვენი მხრიდან აი ესე შევაფასებდი. ჩვენ პედაგოგებს მარნეულის რაიონში, იმიტომ რომ ამათ აუცილებლად ჭირდებათ ხარშიდგომა, ამათ აუცილებლად ჭირდებათ იმ ყველაფერი სიკეთის გაკეთება, რომელიც ჩვენ შეგვიძლია. ჩვენ აუცილებლად შევპირდებით მაგათ მომავალშიც და ახლაც, რასაც შევძლებთ გავუკეთებთ, რომ თვითონ იყვნენ უფრო უკეთეს პირობებში და მათ კონდეთ საშუალება მომავალთაობასთან სრულად ناقოფიერად მუშაობის. საკმაოდ საინტერესო შეხვედრა იყო. მე კარგად ვიცი სკოლაში არსებული მდგომარეობა. ჩემი გამარჯვების შემთხვევაში მოვაგვარებ იმ პრობლემებს, რაც სკოლებშია. აღფრთოვანები ჩამოვედით, რომ შევხედროდით ჩვენს მოწინავე ხალხს, რომლებიც აირჩევენ და ჩვენ გეგმებსაც გავეცანით და მომავალი კიდე გვაჩვენებს რა იქნება უფრო კარგი და კარგი.
საარჩევნო ბლოკი დავით თარხან მოურავი ირმა ინაშვილი საქართველოს პატრიოტთა ალიანსი გაერთიანებული ოპოზიციის შტაბის უფროსი ნუგზარ შამუგია მაჟორიტარობის კანდიდატებთან 36-მეტე ოლქში ალი ისაევი და 35-მეტე ოლქში ელმან გასანოვი მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ამომრჩევლებს შეხვდნენ. მოისმინეს მოქალაქეების პრობლემები და გამარჯვების შემთხვევაში დახმარებას დაპირდნენ. მხარდამჭერებს პარტიის საარჩევნო პროგრამაც გააცნეს. იმ ხალხმა გამოხატა თავის გულის ტკივილი, მაგალითად აგერ აზერბაიჯანელი სოფლები არიან, თხოვნა იყო რომ თუ შესაძლებელია, ჩვენ იმ წოლოვანებაში ვართ, ზოგი 45-50 60-ის ქალბატონები, თუ შეიძლება ქართული მასწავლებელი მაინც გამოგვიყონ ჩვენა ქართული ენის მასწავლებელი, რომ ქართულად შეგვასწავლონ ამ სიბირეში, ენა რომ ისწავლოთ ქართული ენა. მე მივეცი მაგათ პირობა, იმიტომ რომ სახელმწიფო ენას ყველამ უნდა იცოდეს. ამიტომ ჩემ მოსვლის შემთხვევაში ნამდვილად გავაკეთებ ამას. თაზაქანდის მასხოვრებლები იყვნენ მოსულები, რომ ქალაქ მარნეულის, საკანალიზაციო სისტემა ჩადეს პირდაპირ ქალაქ სოფელ თაზაქანდთან, სადაც პირუტყვი, რომელიც ძოვს ამ ბალახსა, შესაძლებელია ხვალზეკ ხოლერა გაჩნდეს. იმავე ძეს და ხორცსა ქალაქ მარნეულში თვითონ ხალხი ჩამს. ეს არის ანტისანიტარია. მე არ ვიცი რას ფიქრობს თხემანდელი აქ ფინცაზიან, გინდა გამგეობა, გინდა გუბერნატორი, გინდა საკრებულო, რა გააკეთეს და რას აკეთებენ ამის შემდეგ. მარნეულის მუნიციპალიტეტში მიხეილ ჯავახიშვილის სახელობის საქართველოს სახალხო თეატრების ფესტივალი გაიხსნა. სახალხო თეატრების ფესტივალის კვირეულის გახსნის ცერემონია მარნეულის კულტურის სახლის ეზოში გაიმართა, სადაც წითელი ხალიჩა ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა რიგრიგობით გაიარეს. ფესტივალის გახსნის ცერემონიის შემდეგ კულტურის ცენტრთან არსებული თეატრალური დასის სპექტაკლის დაარქვი, რაც გინდას პრემიერა გაიმართა. ფესტივალში მონაწილეობა საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან წარმოდგენილი 8 სახალხო თეატრი მიიღებს. ფესტივალს კონკურსის სახე აქვს, სადაც გამოვლინდება სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებულები და სპეციალური პრიზები გადაეცემათ. დავგეგმეთ და ვართ ინიციატორები თეატრალური ფესტივალის, რომელიც არის მიხეილ ჯავახიშვილის სახელობის და ეს არის სახალხო თეატრების ფესტივალი და სწორედ ამითია გამორჩეული და მნიშვნელოვანი, რომ ის არის ახალისების, სტიმულის მიცემის მიზა, სტიმულს ვაძლევთ ჩვენ ამით სახალხო თეატრებს. სხვადასხვა მუნიციპალიტეტების სახალხო თეატრები ჩვენ წარმოგვიდგენენ მთელი კვირის განმავლობაში თავიანთ სპექტაკლებს და ნამუშევრებს. კარგად დაიწყო ყველაფერი, რაც ვთქვი, ძალიან ლამაზია, ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის, იმედია მთელი ეს ერთი კვირაც კარგად ჩაივლის და მე ულოცავ მარნეულს და ულოცავ ჩვენ თავს ასევე, რომ დავიწყეთ ესეთი კარგი ფესტივალი. ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფესტივალი, რომელიც საქართველოში ტარდება. წელს ტარდება მეორედ, მეხსენებად, შარშან იყო გოში წელს მარნეულში და ალბათ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან მარნეულში ხდება ეს ყველაფერი. ალბათ საქართველოსთვის ერთ-ერთ ყველაზე ესეთ ისტორიულ და ყველაზე ძლიერი პოტენციის ქალაქში ფესტივალის მონაწილეები არიან ის თეატრები, რომელშიც ყველაზე მნიშვნელოვანი მსახიობები მონაწილეობენ. ეს არის სახალხო თეატრები. სახალხო თეატრში არასოდეს არ მიდის ადამიანი, ვისაც თეატრი არ უყვარს. ზოგადად ქვემარნეულისთვის და ქვემო ქართლისთვის ესეთი ღონისძიებების განებირებული არა ვარ და დიდი მადლობა მინდა მოუხადო მუნიციპალიტეტს ამ ღონისძიების ორგანიზებისათვის. ჯავახიშვილობის ფარგლებში თეატრალური ფესტივალის ჩატარება, ეს არის პირველი ცდელობა ქვემო ქართლში, რომ ეს კულტურული ღონისძიებები განვითარდეს და იღებს მონაწილეობას რამდენიმე რეგიონის თეატრალური დასი და იმედი მაქვს, რომ მომავალში ტრადიციად ქცეულ ღონისძიებაში ჩაერთვება მთელი საქართველო და მასშტაბური სახე მიეცემა. ხალხო თეატრების ფესტივალი დღეს მანეუში ატარებს მიხეილ ჯავახიშვილის სახელს, უდიდესი ქართველი მწერლი, საზოგადო მოღვაწე და უბრალოდ ადამიანის, და მოიხსენებათ, რომ ჯავახიშვილობა არის მიხეილ ჯავახიშვილის წარმოშობით, არის ჩვენი მუნიციპალიტეტიდან და სოფელი წერაკვიდან და იცით, რომ წლების განმავლობაში 1991 წლამდის ყოველთვის აღინიშნებოდა ჯავახიშვილობა და ზუსტად ეს ფესტივალი წარმოება ჯავახიშვილობას. მე მოხარული ვარ, რომ შაშან ჩემმა მუნიციპალიტეტმა ეთობლივი გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ აღვადგინოთ ჯავახიშვილობა და წელსაც აი უკვე ვემზადებით ღირსეულად აღსანიშნავად აღნიშნული ღონისძიების. და ეს წინ უძღვის ზუსტად თეატრალური ფესტივალი და საერთო კონტექსტში ჩვენ კულტურულ ცხოვრებაში, მუნიციპალიტეტის კულტურულ ცხოვრებაში ძალიან დიდი მოვლენაა ჩემი გადაღაც თვალსაზრისით და ეს ხელს შეუწყოს მომავალში უფრო მეტად თეატრის განვითარებას მუნიციპალიტეტში და ჩვენი ახალგაზრდებს და მოხალაქეებს ჩართულობას თეატრალურ ცხოვრებაში.
ამერიკის ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტის მხარდაჭერით და სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრის ახალგაზრდა გენდერული კლუბის პროექტის ფარგლებში მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გენდერული კლუბის წევრებს გენდერულ თანასწორობაზე ტრენინგი ჩაუტარდათ. Ჩვენ ყავს შერჩეული გენდერული კლუბის წევრები, ესენი არიან ზოგი სკოლის მოსწავლე, ზოგი სტუდენტი და ანუ ზოგი სხვა მოქალაქეები, ვისაც სურვილი აქვს რომ დაესწროს ჩვენს ტრენინგებს. დღეს უტარდებათ ტრენინგი, რამდენიმე ჩაუტარდათ, ერთი ადვოკატირებაში იყო, ერთ-ერთი იყო ლიდერობაზე და გუნდურ მუშაობაზე, ეს არის უკვე მესამე ტრენინგი, რომელიც გენდერულ თანასწორობაზე უტარდებათ. და საკმაოდ საინტერესოდ მიმდინარეობს ტრენინგი, აქტიურად არიან ბავშვები ჩართულები. Gürcü Arzusu Demokratik Gürcüstan Partiyasının majoritar namizədləri Tamaz Naveryani və Ruslan Hacıyev başqa fəal şəxslərlə Marneul Mədəniyyət Evində Marneul Munisipalitetinin İctimai Məktəblərinin direktor və müəllimləri ilə görüşdülər. Namizədlər qalib gəldikləri təqdirdə həyata keçəcək layihələrdən danışdılar və seçki proqramlarını təqdim etdilər. Biz bugün cəmiyyətimizin ən dəyərli ixtisas sahibləri, müəllimlər və direktorlarla görüşdük. Bu şəxslərin arxalarında durmaq və dəstək olmaq olduqca vacibdir. Onların yaxşı şəraitdə çalışmaqları üçün əlimizdən gələni edəcəyik. Bugün bildiyiniz kimi müəllimlərlə görüşümüz vardı. Müəllimlər bizim rayonumuzun, ölkəmizin ən önəmli sahəsində çalışırlar, məktəblərimizdə çalışırlar. Çox sağ olsunlar deyirəm buradan hər bir müəllimimizə bugünkü gün bizi ilə görüşüyə gəldilər və öz fikirlərini söylədilər. Biz də öz gələcək görəcəyimiz işlərdən danışdıq və düşünürəm ki, bizim təhsilimizdə onların rolu bu günə qədər nə qədər çox olubsa da indən birə daha çox olacaq və biz də hər zaman gələcəkdə seçkidən sonra da millət vəkili seçiləriksə də Tamaz Naveryani və mən inşallah o həmişə müəllimlərin problemini həll etməyə əlimizdən gələn edəcək. Bizim kənddə heç bir ciddi məsələ yoxdur. Kəndin suyu var, işığı var, asfaltı var. Biz inanırıq o namizədlərə. Biz bütün kəndimiz, bütün müəllimlər, hamımız bir nəfər kimi bu namizədlərə səs verəcəyik. Seçki bloku David Tarxan Mouravi, İrma İnaşvili Gürcüstanın Vətənpərvər Alyansı Birləşdirilmiş Müxalifət Ştabının rəhbəri Nuqzar Şamugiyə, 36-cı məntəqədə majoritar deputatlığa namizəd Əli İsayev və 35-ci məntəqədə Elman Həsənov Marneunin Mülki Məşğulluq Mərkəzində seçicilərlə görüşdü. Vətəndaşların problemlərini dinlədilər və qalib gəldikləri təqdirdə mövcud problemləri aradan qaldıracaqlarına söz verdilər. Daha sonra isə partiya dəstəkçilərinin seçki proqramlarını təqdim etdilər. Xalqımız narahatçılıqlarını bizimlə paylaşdı. Tələblərindən biri də bir neçə kəndə gürcü müəllimləri göndərmək yaşlı nəslə dövlət dilini öyrədilməsidir. Bu problemi aradan qaldıracağıma söz verdim, çünki gürcü dilini hər bir vətəndaş bilməlidir. Təzə kənddən sakinlər də gəlmişdi. Onlar bildirirlər ki, Marneulin kanalizasiyası bizim kəndə axır. Bu antisanitariyadır. Anlamıram, hakimiyyət nə düşünür bu haqda? Marneulis munisipalitetçi Mikhail Javakhishvili sahilobis Sakhalo Sakhalo teatrebis festivali gaixna. Sakhalo teatrebis festivalis pireulis gaixnis ceremonia Marneulis kulturis sahnis ezeshi gaimata. Sadats Itali Khalicha centraluli da adgilobili khelisupelis tsarmomadgenebma regrikobit gaiyare. Festivalis gaixnis ceremonia shemdeg kulturis centran arsebuli teatraluli da spektaklis darpi retkindas premiera gaimata. Festivalshi munatsilobis Sakhartolos svadasva regionidan Bu festivalın təşəbbüskarıyıq. Festival Xalq Teatrları Festivalıdır. Festivalı təşkil etməyimizin məqsədi teatr dünyasına stimul verməkdir. Hər şey çox gözəl başladı. Hələ ki, hər şey istədiyimiz kimi davam edir. Bu, Gürcüstanda ən önəmli festivallardan biridir. Bu il artıq ikinci dəfədir ki, həyata keçir. Bənzər festival keçən il Qoridə baş tutmuşdu. Munisipalitetə təşəkkürümü bildirirəm ki, belə bir festival təşkil etdilər. Bir neçə bölgənin teatr nümayəndələri festivalda iştirak edirlər. Ümid edirəm, tədbir ənənə halını alar və hər il qeyd olunar.
Festival Mikhail Cevahişvili adını daşıyır. Keçən il hamı bir yerdə düşündük ki, Cevahişvili gününü bərpa edək. Çox sevinirəm ki, belə bir festival Cevahişvili Loba həftəliyinə düşdü. Belə tədbirləri hər zaman alqışlayıram. Amerikanın Milli Demokratik İnstitutunun dəstəyi ilə Samtxı Cavaxetinin Mətbuat Mərkəzinin Gənc Gender Klubu layihəsinin çərçivəsində Marneunun Mülki Məşğulluq Mərkəzində Gender Klubunun üzvlərinə gender bərabərliyi mövzusunda təlim keçirildi. Bizim gender klubumuz fəaliyyət göstərir. Klubumuzun üzvlərini seçmişik. Onlardan bəziləri şagirdlər, tələbələr və könüllülərdir. Bugün artıq üçüncü təlimdir. Təlim olduqca maraqlı davam edir və uşaqlar fəal iştirak edir.